19 წუთზე ედერის მიერ დატანილი გოლი პორტუგალიური ფეხბურთის ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვნად იქცა. ფინალი პორტუგალიისთვის ცუდად დაიწყო. გუნდის ლიდერმა კრიშტიანო რონალდომ ტრავმა მიიღო და 25 წუთზე იზოლებული გახდა მოედანი დაეტოვებინა. მიუხედავად ამისა, სტად დე ფრანზე შეკრებილი მაყურებლის თვალწინ პორტუგალიის ნაკრებმა კარი 120 წუთი მშრალად შეინახა და პირველი დიდი ტიტული მოიპოვა. ოდესაც დაიმტრა გუნდის ლიდერი, ხო? ალბათ ყველამ აბსოლუტურად მისი გულშემატკივარი არის თუ მოწინააღმდეგე ვინც არ უნდა ყოფილიყო ძალიან მარტივად იფიქრა რომ დასრულდა ეს თამაში თითქოს მთელი ქვეყანა ზეიმისთვის ემზადებოდა ფრანგებს ნებისმიერი ტურნირი შინ მოგებული აქვთ აქამდე პორტუგალიის ნაკრებთან სამივე მატჩი მოგებული ჰქონდათ ვთქვათ ნუ ორი დამატები დროში თუ როგორც არის მაგრამ მოგებული და რას უნდა შეეშალა ხელი. მე მეგონა რომ პორტუგალია წარმატებას ვერ მიაღწევდა. ნუ, მაგრამ ესეთია ფეხბურთი. არწმუნებული ვიყავი რომ საფრანგეთი მეტნაკლებად კარგად იქნებოდა, იმიტომ რომ იმ ნათამაშები ფეხბურთელებით, ვინც რა გუნდებში თამაშობდა გავლილი სეზონი, ყველა წარმატებულად თამაშობდა და ყველა ძალიან კაი სეზონი ჰქონდა და შესაბამისად ნაკრებშიც ალბათ ხა და მით უმეტეს სახში როცა თამაშობ სხვა ატმოსფეროა. ფინალი ისეთი რამეა, რომ ყველაფერი შეიძლება მოხდეს და აი მოხდა კიდევაც. ევროპის ჩემპიონატზე პორტუგალიამ რაციონალური და დაცვაზე ორიენტირებული ფეხბურთი აჩვენა. პორტუგალიელთა დაცვის ხაზი მერვედფინალიდან მოყოლებული თითქმის უშეცდომოდ თამაშობდა. პორტუგალიამ ჯგუფში სამივე მატჩი ფრედი თამაშა. მერვედფინალში დამატები დროში მოუგო ხორვატიას, მეოთხედფინალში კი პენალტების სერიით პოლონეთი დაამარცხა. ერთადერთი მატჩი, რომელშიც გამარჯვება პორტუგალიელებმა 90 წუთში მოახერხეს, ნახევარფინალი იყო. წვრთნელის ძალიან დიდი დამსახურება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მან მოახერხა ერთ მუშტად რომ შეეკრა ეს გუნდი და რონალდო და პეპე რომ არ ყოფილიყვნენ, რა თქმა უნდა, შეიძლება ჯგუფიდანაც ვერ გასულიყო ეს გუნდი. უდიდესი მნიშვნელობის მქონე ფეხბურთელები არიან. საფრანგეთში ჩატარებული ტურნირი პირველია, სადაც 16-ის ნაცვლად 24 ნაკრები მონაწილეობდა. საფეხბურთო წრეებში ამ გადაწყვეტილებას ბევრი სკეპტიკურად შეხვდა. ეს ხა პირველად ჩატარებული ფორმატი იყო, ანუ პირველად მოუწია რამოდენიმე ქვეყანას ევროპის ჩემპიონატზე თამაში და შესაძლებელია, რომ ვთქვათ, რამოდენიმე თამაშიც იმიტომ იყო, ეს ცოტა მეტნაკლებად ვთქვათ, არასაინტერესო. მე ვფიქრობ, რაც დრო გავა, ეს გუნდები უფრო გაცილებით უკეთესად მოემზადებიან ესეთი დიდი ტურნირებისთვის და ისეთ ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა, დარწმუნებულია, რომ ეს ფორმატი ყოველთვის ჯობია. ევრო 2016-ის ყველაზე დიდ სენსაციად ისლანდიის ნაკრებს ასახელებენ. გუნდმა, რომელიც ამ ტურნირზე პირველად მოხვდა, მეოთხედფინალში გასვლა შეძლო. კიდევ უფრო წარმატებული აღმოჩნდა დებიუტი ევროპის ჩემპიონატზე უელსის ნაკრებისთვის. უელსმა, რომელიც მანამდე მხოლოდ ერთ დიდ ტურნირზე მსოფლიო ჩემპიონატზე გამოვიდა, ისიც შორეულ 1958 წელს, ნახევარფინალამდე გააღწია, სადაც მომავალ ჩემპიონთან დამარცხდა.